სახელმწიფო აქტიურად ზრუნავს დევნილთა დასაქმებაზე. 2020 წელს 4-ზე მეტი ოჯახი დასაქმდა. დევნილთა სააგენტო მინძულებით გადაადგილებულ პირებს სასოფლო სამეურნეო სამუშაოების ხელშეწყობის მიზნით მინი ტრაქტორები გადასცა. აღნიშნული ტრაქტორები გააუმჯობესებს მათ ყოველდღიურ ეკონომიურ ყოფას. პროგრამის მთავარ მიზანს სახელმწიფოს მიერ საცხოვრებლით უზრუნველყოფილი დევნილი ოჯახების ინტეგრაციის ხელშეწყობა და მათთვის შემოსავლის გაჩენა წარმოადგენს. დევნილთა სააგენტომ იძულებით გადაადგილებულ პირების ხელშეწყობის პროგრამა მოქმედა. ამასთან დაკავშირებით იანვრის თვეში დაკმაყოფილდა 155 დევნილზე მეტი. პროგრამა ითვალისწინებდა შემდეგს. პირველი იყო მეწარმე დევნილების ხელშეწყობის პროგრამა, მეორე სოციალურად დაუცველი დევნილების ხელშეწყობის პროგრამა და მესამე ეს იყო პროგრამა, რომლითაც 13 დევნილი დაკმაყოფილდა მოტობლოკებით. ეს პროგრამა დაწყებულია 2020 წელს და შესაბამისად მათი დარიგების პროცესი გაგრძელდა წელს. რაც შეეხება ამ პროექტის და ამ პროგრამის ხანგრძლივობას, ყოველწლიურად დევნილთა სააგენტო ახორციელებს მსგავს პროგრამებს, რითაც შეუძლია ნებისმიერ დევნილს ისარგებლოს და მიიღოს მონაწილეობა მასში. როგორც ფოთის ჯანმრთელობისა და სოციალური სამსახურის დევნილთა განყოფილების უფროსმა ირაკლი ლეჟავამ განაცხადა, პროგრამა 2020 წელს დაიწყო და დღემდე გრძელდება. ყოველწლიურად სააგენტო დევნილთა დასახმარებლად არაერთ მსგავს პროგრამას ახორციელებს.